საქართველოში პოლიტპატიმრები არ არსებობენ, ასე პასუხობს ქართული ოცნება სენატორ ჯიმ რიშის გზავნილს ამერიკის სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ტვიტერის ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნებულ წერილში. ვკითხულობთ მოწოდებას საქართველოს პრეზიდენტის მისამართით გაათავისუფლოს გიორგი რურუა. ამ მოწოდების პასუხად კი მართულ გუნდში აცხადება, რომ დანაშაულისათვის ყველამ პასუხი უნდა აგოს, შეწყალება კი პრეზიდენტის პრეროგატივაა. Мы тоже на полном на гаупсхолда смарт-саджулебис дамоугдеблобас, რომელიც არის ამოსავალი პრინციპი ჩვენთვის და ბუნებრივი არის ამოსავალი წერტილი ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისთვის, მათ შორის იმ ქვეყნებისთვის, რომლებსაც წარმოადგენენ შესაბამისი პოლიტიკოსები. ჩვენთვის მიუღებელია ბუნებრივია ნებისმიერი ისეთი განცხადება, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგება ხელისუფლების დანაწილების პრინციპს და მართლმსაჯულების დამოუკიდებლობის პრინციპს. ეს არის ჩვენი ზოგადი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. გიორგი რურუა არ არის არანაირი პოლიტპატიმარი და არც შეიძლება იყოს პოლიტპატიმარი. პოლიტიკური ნიშნით ადამიანების დევნა და ეს მანკიერი პრაქტიკა საქართველოში დასრულდა 2012 წლის ნოემბერში და ეს დრო ჩვენს ქვეყანაში არასოდეს არ დაბრუნდება. რაც შეეხება კონკრეტულ რეკომენდაციებს, საქართველოს მეგობარი სახელმწიფოების კანონმდებლებისგან თავისთავად აქაც ვამბობ, რომ ესეც არის გადასაწყვეტი საქართველოს პრეზიდენტის. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ხაზგასმით, რომ არანაირი პოლიტიკური მართლმსაჯულება ჩვენს ქვეყანაში არ არის და არანაირი პოლიტიკური პატიმრები საქართველოში არ არსებობს. ჩვენ წლების განმავლობაში ხედავთ, რომ მართლმსაჯულების სისტემა მუშაობს გამართულად. არავით არის პოლიტიკურ სარჩულს ამაში, რა თქმა უნდა, მე ვერ ვხედავ და რა თქმა უნდა, სრულიად გამოვრიცხავ რამის რაიმე სახის პოლიტიზირებულ გადაწყვეტილების მიღებას. დანარჩენი, ვთქვათ, ცალკეული პოლიტიკოსების მხრიდან გაკეთებული განცხადებები, ეს არის მათი აზრი.